5, 6, მეთერთმეტე ამოცანა. იპოვეთ უდიდესი მთელი რიცხვი, რომელიც ეკუთვნის f-ი უდრის კვადრატული ფესვი ლოგარითმ 2-ის ფუძით 89 მინუს x-ი ფუნქციის განსაზღვრის არეს. მოცემული ფუნქციის განსაზღვრის არე განისაზღვრება უტოლობით. ლოგარითმ 2-ის ფუძით 89 მინუს x-ი მეტი ან ტოლი 0-ზე. საიდანაც მივიღებთ x-ი ნაკლები ან ტოლი ლოგარითმ 2-ის ფუძით 89. ლოგარითმ 2-ის ფუძით 64-ისა არის 6. ლოგარითმ 2-ის ფუძით 89 ცხადია მეტია ლოგარითმ 2-ის ფუძით 64. ესე იგი, უდიდესი მთელი რიცხვი, რომელიც ეკუთვნის ფუნქციის განსაზღვრის არის 6-იანი. პასუხი: უდიდესი მთელი რიცხვი განსაზღვრის არიდან ესაა x უდრის 6.